ჩემ ახალ AMG GT-ზე, ბამპერი შეღებვა, მე ვანდებ ბათუმში Toyota-ს ცენტრს. ამიტომ წამოდით ვნახოთ როგორ მიდის საქმეები. პირველი არის დაშლა-აწყობის სივრცე, სადაც მოხდა ზუსტად ჩემი მანქანის დაშლა და აწყობა. ამის მერე აქედან ამოიღო ბამპერი და გადავიდა უკვე შემდეგ სივრცეში, სადაც ინახებოდა. ჩემი მანქანის გაკეთების პერიოდში მე საერთოდ არ ვნერვიულობ იმაზე, რომ რაღაცა ნაწილი შეიძლება დაიკარგოს, იმიტომ რომ ცალკე არსებობს სივრცე, თავისი მანქანას ეკუთვნის თავისი ურიკა. ეს კონკრეტულად ჩემი ურიკა არის და აქ დევს ჩემი ნაწილები, ამიტომ ყველაფერი ძალიან კარგად ინახება. ძალიან კომფორტულია, როცა ყველაფერი არის ერთ სივრცეში და წარმოიდგინეთ, აქვე არის თუნუქის და პლასმასის ნაწილების აღდგენა. ეხლა ვართ მოსამზადებელ სივრცეში, სადაც დეტალი აღდგენის მერე ყველანაირად ემზადება იმისთვის, რომ შეიღებოს. მოსამზადებელ სივრციდან დეტალი უკვე გადმოდის საშრობ სამღებრო სივრცეში და როგორც ვიცი, აჭარაში არის ერთადერთი ეგეთი ბოქსი. მოგვიყევით, რატომ არის ეგეთი უნიკალური? საშრობის სივრცე გამოირჩევა იმითი, რომ ხდება ჰაერის სწორი ფილტრაცია და უზრუნველყოფს შრობის ტემპერატურას. როგორ მოხდება ჩემი მანქანისთვის ფერის შეზავება? მანქანას აქვს ფერის კოდი, ფერის კოდის საშუალებით ვარჩევთ ფერს. თუმცა ხშირ შემთხვევაში ფერის კოდი აქვს დაკარგული ან დაზიანებული. ასეთ შემთხვევაში მანქანის წიგნშიც უნდა იყოს მითითებული. ამ შემთხვევაშიც ვერ ვპოულობთ ვინ კოდის საშუალებითაც, მაგრამ არის მომენტები, რომ ვერანაირად ვერ ვპოულობთ. ან იმ პროგრამაში, რომელიც საღებავია და რომლითაც ჩვენ ვმუშაობთ, იქაც შეიძლება არ გქონდეთ ნამუშევარი ამ ფერზე. ასეთ შემთხვევაში გვიწევს ნულიდან გავაკეთოთ. საბედნიეროდ თქვენს მანქანას ჰქონდა ფერის კოდი, მარტივი შესარჩევი იყო, სტანდარტული ფორმულაც ჰქონდა, თუმცა კორექტირება დაგვჭირდა. სტანდარტული ფორმულა უშუალოდ მეტად დომინანტი წითელი იყო და არანაირი მიმდინარეობა არ ქონდა. თქვენს მანქანაში ლურჯი მეტად ჭარბობდა. ვინაიდან მანქანას სჭირდებოდა სილურჯე, გვაქვს წითელი, რომელსაც აქვს სილურჯე. ამ შემთხვევაში წითლიანი ლურჯის დამატება მოხდა და წითლიანი ლურჯი ამ შემთხვევაში არის დომინანტი, ყველაზე მეტი ეს საღებავი შედის. მოხდა ფორმულის კორექტირება, რომ თქვენი მანქანის ფერამდე მივსულიყავით და ყოფილიყო იდეალური ტონი. ამ ყველა სერვისის მიღება ერთ სივრცეში თქვენ შეგიძლიათ ბათუმში, გაგარინის პირველ ნომერში, Toyota სამღებრო და სერვის ცენტრში.